გადავწყვიტეთ, რომ სტუდენტების ხმა ამით არ უნდა გაჩერდეს, მხოლოდ ერთ დღიანი პროტესტით არ უნდა შემოიფარგლოთ. დღეს შეკრება გვაქვს, უშუალოდ ვისაუბრეთ შემდეგი ჩვენი ნაბიჯი რა იქნება, რომ უფრო ასე ვთქვათ, მრავალი სხვა სტუდენტი შემოგვიერთდეს. გზავნილი რაც გვექნება ამასთან დაკავშირებით არის ის, რომ ჩვენ სტუდენტები აუცილებლად ჩვენ ხმას დავაფიქსირებთ ყოველთვის, შევერთდებით სხვა სტუდენტებს და კიდევ ასეთი მრავალი მასშტაბური თუ მცირედი შეკრებები გვექნება ამის შემდეგ დაგეკმილი აუცილებლად. პირველ რიგში მე როგორც სტუდენტი ვალდებულობ თქვით ჰაუს, რომ დაუდგეთ ჩვენ სტუდენტებს გვერდით და გამოთქვა ამ კანონთან დაკავშირებით პროტესტი. ვინაიდან მომავალში ჩვენ შეგვექნება ისო პრობლემა, ჩამოშორდებით ყველანაირ ევროპის ქვეყნებს, ევროკავშირს, რომელსაც ამდენი ხანია ქვეყანა იბრძვის. დავკარგავთ ისე დამოუკიდებლობას, რომელიც მოვიპოვეთ 9 აპრილის დამსახურებით სისხლიანი დღის შემდეგ და აკვე სახელმწიფო ამასაც გვართმევს. აქედან გამომდინარე მე ვცდილობ, რომ მოუწოდო ყველა სტუდენტს, რომ გამოვიდეს, არ შეშინდნენ, არც იმ დარეკვებით, არც იმ სხვადასხვა მოლაპარაკებებით, რომლებიც ადმინისტრაცია აწარმოებს, რომ არ გახვიდეთ, თორე პრობლემები შეგექმნათ, რომ ბევრი სტუდენტია ასე. მე ვცდილობ, რომ დავარწმუნო, რომ მართლაც შეგვეხება ჩვენ, გავიგეთ, რომ ფიზიკურ პირებსაც ეხებათ. და აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს უკვე მიუწვდება ყველაფერზე ხელი, რომ მოიპოვონ სხვადასხვა ინფორმაცია, რაც მართლა პრობლემაა დიდი და ანუ ყველანაირ კონსტიტუციურ საზღვრებს ცდება, ყველანაირ ჩარჩოს ცდება, დამოუკიდებლობას ცდება და აქედან გამომდინარე, მართლაც რომ უნდა გამოთქვათ ამასთან კავშირებით პროტესტი.